თელავის მუნიციპალიტეტში 2021 წლის ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირება აქტიურ ფაზაშია შესული. Რამდენად არიან მოქალაქეები ჩართული საკუთარი ინიციატივების შესთავაზონ ადგილობრივ თვითმმართველობას და რამდენად ხდება მათი მოსაზრებების განხილვა და ბიუჯეტში გათვალისწინება. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, პანდემიიდან გამომდინარე მათ კომუნიკაცია მოქალაქეებთან ონლაინ რეჟიმში და სატელეფონო ზარებით აქვთ. გიგა ორკოდაშვილის განცხადებით, პირველ ეტაპზე მოქალაქეებს ქების წინადადებებისა და პრობლემების შესწავლა ხდება, ხოლო შემდგომ შეძლების დაგვარად ბიუჯეტში ასახვა. Რამდენად მონაწილეობდა მოსახლეობა ბიუჯეტის ფორმირებისას? ჩვენ ამ კითხვით თელავის მუნიციპალიტეტის მერიასაც მიუმართეთ, თუმცა მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. პანდემიიდან გამომდინარე უფრო გვაქვს ხოლმე კომუნიკაცია ინდივიდუალური და სხვადასხვა სატელეფონო თუ სოციალური ქსელის მეშვეობით. Majoritar deputatebs momartaven mokhalakheebi shesabamisi motkhounebit problemebit shemdeg khteba mati generireba shesavla da shemdeg shezlebis dagvarat byudzhetidan gamomdinare da byudzhetis shezlebulidan gamomdinare byudzhetchi asakhva shesabamisat 2021 tsilis byudzhetits mzgavsat aso tvkat daigegma zirtadat motkhounebit gomareobda gareganatebis motqobashi damatebashi შიდა საუბნო გზების მოწყობაში, მოწესრიგებაში, ასევე იყო სხვადასხვა სოფლიდან სასმელი წყლის ჭაბურღილის დამატება და შესაბამისად შეძლების დაგვარად გარკვეული ნაწილი აისახა 2021 წლის ბიუჯეტში. ამხანაგობის თავმჯდომარე სვეტანი ნიკელაშვილი მის შემუშავებულ პროექტზე საუბრობს, რაც ამხანაგობის თავმჯდომარეების გადამზადებას გულისხმობს. მისი თქმით, თავმჯდომარეებმა არც კანონი იციან, არც წესდება და არც დაფინანსების კანონმდებლობა. სვეტანი ნიკელაშვილის თქმით, ბიუჯეტში ადგილობრივმა თვითმმართველობამ პროექტის დაფინანსებაზე უარი განაცხადა, მიზეზად კი შემცირებული ბიუჯეტი დაასახელა. გავაკეთე პროექტი, რომ ამხანაგობის თავმჯდომარეების დატრენინგება გავაკეთოთ. უამისოდ ჩვენმა თავმჯდომარეებმა არც კანონი იციან, არც წესდება იციან, არც დაფინანსების ისა დებულება იციან. არა, ამაზე საჭირო იყო მიზერული რაღაცა ბოლოს და ბოლოს 2 საათი რო ადამიანი დავსვა იმას, ან ჩაი უნდა, ან ყავა უნდა, ან წყალი უნდა. ხოდა აი ამას თავი არიდეს, ფინანსები დაასახელეს, აი ფარდათ, რასაც ახქვია. სამოქალაქო აქტივისტი ნინო ბოჭორიძე აცხადებს, რომ წელს ახალგაზრდებმა ბიუჯეტის ფორმირებაში მონაწილეობა არ მიიღეს, რადგან ძველი გამოცდილების გათვალისწინებით მრავალი მცდელობის მიუხედავად შედეგი ვერ მიიღეს და მათი ინიციატივები არ დაკმაყოფილდა. ახლა 2021 წელს პანდემიის გამო მათ არ უაქტიურიათ, თუმცა სამომავლოდ საკუთარი მოთხოვნებით ადგილობრივ ხელისუფლებასთან მიმართვას გეგმავენ. წელს ბიუჯეტის ფორმირებაში ახალგაზრდებს მონაწილეობა ძირითადად არ მიგვიღია, იქიდან გამომდინარე, რომ შარშან ჩვენი მრავალი მცდელობის მიუხედავად შედეგი ვერ მივიღეთ. გვქონდა რამოდენიმე ინიციატივა, რაც არ დაკმაყოფილდა. შესაბამისად წელს ჩავთვალეთ, რომ პანდემიის პირობებში მით უმეტეს არ იქნებოდა ჩვენი ინიციატივები დაკმაყოფილებული. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს უფრო მომზადებულები შევხვდეთ შემდეგ ბიუჯეტის ფორმირებას და შევიდეთ სხვადასხვა ინიციატივით, რომელიც რეალურად განხორციელდება და არ იქნება მხოლოდ ინიციატივა უბრალოდ განხილვისთვის, არამედ რეალურად იქნება შესრულებადი. 2021 წლის თელავის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი საკრებულოს ჯერ არ დაუმტკიცებია. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობა რამდენად დააკმაყოფილებს მოქალაქეთა შეთავაზებულ წინადადებებს უცნობია. თანამონაწილეობითი გამოცდილება აჩვენებს, რომ მოქალაქეთა ჩართულობითა და თანამშრომლობით ადგილობრივ დონეზე უფრო მეტი წარმატებული მაგალითები იქმნება.